Pacionu telemagurebleu, gadasema jaqteloba telekompaniya Gurjanis te Tershia gamarjobat. Miwesalmebi telemagurebleus, vins gugurebs sakarteloshi da mis pargleps garet. Shegaxsenebt imasats rom gadasemis khardamcheria prangul kartuli samedicino tsentri Kakheti Ioni. Sadats zarmatebit mimdinareobs screeningit gatvalisinebuli gamoklebia, es gamoklebia mandilosnis sardzeve jirklebis, sadats unda mibzandren 40-dan 70 tselsasakis khone kalbatorebi. Sashvilosnos khelis gamokleva 25-dan 60 tselsasakis khone mandilosnebi, tskhveli natslavis gamokleva 50-dan 70 tselsasakis khone mokalakhebi da prostatis gamokleva 50-dan 70 tselsasakis khone mamakatsebi. Tbilisis garda sakartvelos qvela regionidan tskhadia es qvelaperi upasot. Xemzvanel kalbatoni Nargizi Zibzibadze. Da akve gaxsnia da funksionirovs dializis da kimioterapiis kabineti, shesabamise kutkhi daodebulebs sheudziat mibzandze da chaitaron kurnaloba. Წარმოგიდგენთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარს. გურჯაანის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის ექიმი ქალბატონი ლელა შალვაშვილი. ქალბატონი ლელა, მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ძირითადად ეხება იმას, რომ სამედიცინო სფეროში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უკავია სასწრაფო სამედიცინო სამსახურს, რომელიც ყოველთვის მზად არის ნებისმიერ ჩვენს მოქალაქეს აღმოუჩინოს დღის ნებისმიერ მონაკვეთში დახმარება. და სწორედ ეს განაპირობებს იმას, რომ თვითონ ეს სამსახური აბსოლუტურად უნდა იყოს მობილიზებული, რაც ხადია ასეც არის, და უნდა დაკომპლექტებული იყოს მაღალკვალიფიციური სამედიცინო პერსონალით. ყველაფერ ამასთან ერთად, ქავდოლელა, როგორც არის ცნობილი, სასწრაფო სამედიცინო სამსახური უკვე აღიჭურვა თანამედროვე ტექნიკით, უახლესი კომფორტული ავტომობილებით და ყველაფერ ამასთან ერთად იქნება ჩვენს ტელემაყურებლებს აუხსნათ ის დადებითი ძვრები პირველ რიგში, რომლებიც გაქვთ თქვენ სამსახურში და შემდგომში ვისაუბროთ იმ პრობლემებზე, იმ აუცილებლობაზე, რომელიც ასე საჭიროა, რომ ქონდეს თქვენ სამსახურს. გისმენთ. მე გახლავართ სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრის მორიგე ექიმი. ძალიან დიდი მადლობა უნდა მოგიხადოთ მოწვევისთვის და იმ ძირეული საკითხების განხილვისთვის, რომელიც დღეს მოსახლეობის დიდ ყურადღების ცენტრშია. გამოძახებათა რაოდენობის მიხედვით გეცოდინებათ ალბათ, რომ საკმაოდ დიდია გამოძახებების რაოდენობა, საშუალოდ 45-დან 50-მდეა დღის განმავლობაში, თვეში 1400-დან 1500-მდე გამოძახება სრულდება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, გიპასუხებთ, რომ უმოკლეს პერიოდში მოხდა მანქანების შეცვლა ახალი მანქანებით, აღჭურვილობის დამატება და იგულისხმება რა ეხლა ამაში. დაწყებული პულსოქსიმეტრიდან, გლუკომეტრიდან, რომელიც შაქრის დონის განსაზღვრელი ხელსაწყოა, პულსოქსიმეტრი, პულსაციისა და ჟანგბადის დონის განსაზღვრელი ხელსაწყო, კარდიოგრაფის აპარატი, ჟანგბადით სრული აღჭურვილობა, სველი წესით მიეწოდება საჭიროების შემთხვევაში ავადმყოფს, დეფის აპარატი, ანუ ელექტროშოკის აპარატი საჭიროების შემთხვევაში, აი ამ სრულყოფილი მოწყობილობის საშუალებით ჩვენ ვახორციელებთ ნებისმიერი გამოძახების შესაბამის კვალიფიცირებას ამ აპარატების საშუალებით. ეს პირველ რიგში, რომ თვითონ თქვენი სამსახური უკვე მობილიზებულია, რომ ადგილზე აღმოუჩინოს დახმარება. მაგრამ ხდება ისე, რომ ის ყველაფერი, რაც თქვენ ჩამოთვალეთ ავადმყოფთან მიმართებაში, არის ნაკლებ მნიშვნელოვანი, მოდი ასე ვთქვათ, და ხდება ამის შემდგომ რა, გადმოყვანა სტაციონარში, თუ თქვენ იქ მაინც გიხდებათ ბოლომდის ბრძოლა ამ შემთხვევაში პირობითად სიცოცხლისათვის. გასაგებია, მესმის თქვენი კითხვის მნიშვნელობა. რა თქმა უნდა, გამოძახებების შინაარსიდან გამომდინარე სასწრაფო დახმარება ვალდებულია, რომ გადაუდებელ შემთხვევებში იქნეს გასული, მაგრამ გამოძახების რაოდენობიდან დაახლოებით 30-40% ეხება ისეთ გამოძახებებს, რომელიც ამბულატორიული ტიპის არის. ამ შემთხვევაში ადგილზე ვახორციელებთ დახმარებას და გადაუდებელი შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დროც განსაზღვრულია 15 წუთიდან 40 წუთამდე, 40-45 წუთამდე. აი ამ პერიოდში გადაუდებელი მდგომარეობების დროს ვიწყებთ ადგილზე მართვას,
შესაბამისი კვალიფიკაციით, რომელი გამოკვლევა და რა სჭირდება ადგილზე, კარდიოგრამის აპარატიდან და გლუკომეტრის აპარატიდან დაწყებული და შემდგომში გადაყვანის აუცილებლობის დროს უკვე ვახორციელებთ სასწრაფო ჰოსპიტალიზაციას. Არის მომენტები, რომელიც შედარებით დაყოვნებას მოითხოვს, სტაბილიზაციას, ავადმყოფის სტაბილიზაციას, ეს უთქვის მწვავე უკმარისობების შემთხვევაში, ხო თუ არ იქნა ნაწილობრივ მოხსნილი და არა ტრანსპორტირებადი ავადმყოფი, მისი გადაყვანა გარკვეულ რისკებთან არის ხოლმე დაკავშირებული. ამიტომ ამ პერიოდში გამოძახების პერიოდი გარკვეულად იზრდება დროის მიხედვით. 15 წუთიდან, როგორც აღნიშნე, 40 წუთამდე ვახდენთ შესაბამის სტაბილიზირებას ავადმყოფისას და ტრანსპორტირებისათვის საჭირო მდგომარეობის გახდომის შემთხვევაში უკვე ვახორციელებთ მერე ჰოსპიტალიზაციას. ესე იგი, მოდი ასე გავიგოთ, რომ თქვენ მაინც ძირითადად უფრო თერაპიული კუთხით ახდენთ ავადმყოფზე რეაგირებას, იმიტომ რომ იქ სხვა, თუ ქირურგიული ჩარევაა საჭირო, ან სხვა, თქვენ ამასთან უზრუნველყოფი ხართ, რომ ეს თქვენი ამას ვერ გააკეთებთ. ამიტომ მაინც ეს რაც შეეხება წნევას, რაც შეეხება იქ გულის სხვადასხვა დარღვევებს, ამაზე შეგიძლიათ თქვენ ადგილზე მოახდინოთ მისი შეძლების დაგვარად რეაგირება. მაგრამ არის ასეთი, იყო კიდე ფაქტები, მაგრამ შეიძლება იყოს კიდე შემთხვევა ასეთი, რომ ავადმყოფი თქვენ ჩათვალეთ საჭიროდ, რომ ის ექვემდებარება სტაციონარს, და თუ ყოფილა თუნდაც ასეთი, რომ წამოგიყვანიათ, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ცოტა რისკთან არის დაკავშირებული და თუ უფრო უარესი შედეგი მიგვიღია და უფრო სავალალოს, ვინაიდან ისეთი, რომელსაც აქვს უკვე ინსულტი, ან აქვს მწვავე მიოკარდიუმის ინფარქტი მიმდინარეობს სხვადასხვა და შესაძლებელია ის გზავნობის დროსაც კი დაიღუპოს. აი ამ შემთხვევაში ვინ წყვეტს ამ საკითხს, როგორ წყვეტს, რა ზომებს მიმართავთ? კი ბატონო, სასწრაფო გადაუდებელი დახმარება, ნუ ისეთ დიაგნოზებს არის მორგებული, რომ აღნიშნული მდგომარეობიდან არავინ არ არის დაზღვეული, რომ სამ გზავრობის პერიოდში რამე იქნეს, ლეტალური შედეგით იქნეს დაბოლოებული. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ პირველ რიგში ჰოსპიტალიზაციის შემთხვევაში ვატყობინებთ ჩვენი ცენტრის სპეციალურ, ესე იგი, ხელმძღვანელობას და ყველა ნებისმიერი ჰოსპიტალიზაციის შემთხვევა შეთანხმებული არის ცენტრთან, ცვლის უფროსთან, რომელიც შესაბამის გადამისამართებას ახდენს სტაციონარში, აგებინებს სტაციონარს, რომ მოდის ესა და ეს შემთხვევა, რომ შესაბამისად იქ ემერჯენსის განყოფილება, რეანიმაციული განყოფილება სრულმზადყოფნაში იქნეს ჩვენი ავადმყოფის მისაღებად. ეს ხორციელდება ასე, ნებისმიერი ჰოსპიტალიზაცია. ცენტრთან შეთანხმების გარეშე არ ხდება, მაგრამ თუ ავადმყოფის მდგომარეობა კრიტიკულია და ძალზე მძიმე მდგომარეობაში, აღნიშნული მდგომარეობა, რაც თქვენ ახსენეთ, ხომ, ლეტალური შედეგით, რომელიც შესაძლებელია მოხდეს ასეთი მდგომარეობის დაფიქსირება, ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ სასწრაფო სამედიცინო დახმარება აფიქსირებს თანდასწრებით სიკვდილს, ვიძახებთ კიდეც პოლიციის შესაბამის წარმომადგენლებს აუცილებლად, ეს ნებისმიერი გვამის დაფიქსირების შემთხვევაში ხდება, თუნდაც თანდასწრებითი, თუნდაც გვამი მისვლამდე აღნიშნული დიაგნოზის გაფორმება ყოველთვის შეთანხმებული არის ცენტრთან, ამავე დროს პოლიციის განყოფილებასთან. და ფიქსირდება პოლიციის მიერაც. Да, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ყველას გვაინტერესებს, ეს არის თვითონ გამოძახების პროცესი. ქავდოვნელა, თქვენ ხართ სამი ეკიპაჟი, მოდი ასე პირობითად ვთქვათ. რაიონის დიდია და გარდა ამისა, როგორც ცნობილია, თქვენ ასევე ემსახურები და სხვებიც, სხვადასხვა რაიონებს, ხანლაგოდეგში გადიხართ, ხანყვარელში, ანალოგიურად ალბათ ისინიც. მაგრამ მოდი პირდაპირ განსაზღვროთ ის, რომ შემთხვევაზე გასული სამედიცინო ჯგუფს ისე უწევს სხვაგან მისვლა. ადგილიდან დაბრუნებული არ არის, რომ პირდაპირ გზიდანვე წავიდეს სხვა მისამართზე. და ხდება ისიც, რომ უკვე დაგვიანებული მიდიხართ, მოდი პირდაპირ ვთქვათ. როცა უკვე ის სასწრაფო აღარ არის, ჩვეულებრივ უკვე ის მომენტია, როდესაც
ის კრიტიკული ის მომენტი გადავლილია და იმ დროს მიდიხარ. ამ შემთხვევაში გამოსავალი რა არის? აი რა უნდა მოხდეს ისე რომ თქვენ მართლაც მიხვიდეთ ერთგან, იყოს კიდევ სათადარიგო ის ჯგუფი რომელიც კიდევ უფრო სწრაფად მივა თქვენთან რომ ავადმყოფია, ის სიცოცხლეს ებრძვის უკვე ოჯახში, მისი ახლობლები განიცდიან იმ დისკომფორტს რომ იგვიანებს სასწრაფოდ და ამ შემთხვევაში ბევრმა არის ის რომ თქვენ მიზეზით კი არა უბრალოდ თქვენ სხვა განახართ, სხვა ავადმყოფთან ახართ გასული და ამაზე შემდგომშიც ვიტყვით რომ ის სრულ გამოძახებები როცა ემთხვევა ამას ის უკვე სხვა უბედურება გჭირს. აი თქვენ რას ფიქრობთ, გამოსავალი რა არის ამ შემთხვევაში? აი ხშირია ესეთი რომ აი ამბობენ დაგვიანებით მოვიდა სასწრაფო სამედიცინო სამსახური და აი მოხდა ამიტომ ეს. გასაგებია ბატონო გურამ. პირადად ჩემი მუშაობის პერიოდში ვაკვირდები რომ ეს ხარვეზი შესაძლებელია მხოლოდ ამხოლოდ გამოსწორდეს ერთი მიზეზით. ვთხოვ მოსახლეობას, რომ სასწრაფო გადაუდებელი მდგომარეობა გაითავისონ, შეიცნონ, რომ გამოძახებების რიცხვი არ გაიზარდოს ისეთი გამოძახებებით, რომელიც სასწრაფო სამედიცინო დახმარების სასწრაფო სამედიცინო დახმარებას არ მოითხოვს და არის სუფთა ამბულატორიული ტიპის გამოძახება. აი ასეთი გამოძახებების გაზრდის ხარჯზე ძალიან ხშირად ხდება შემთხვევა, რომ ჩვენ დავდივართ, მოძრაობთ, მუდმივ მოძრაობის რეჟიმში ვიმყოფებით, გამოძახებიდან გამოძახებაზე გადავდივართ და სადაც კრიტიკული მდგომარეობა შესაძლებელია, მე იმის წინა გამოძახებები სულაც ამბულატორიული მქონდეს, მაგრამ კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფ ავადმყოფს ზუსტად ამ მიზეზის გამო ვერ დავეხმარო შესაბამისი დროის გასვლის მიზეზით, იმიტომ რომ ვარ ჩვეულებრივი ტიპიური ამბულატორიული ტიპის გამოძახებაზე და სადღაც სოფ რაიონის ერთი ბოლოდან მეორე ბოლოში მიწევს კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფ ავადმყოფთან მისვლა. ამიტომ ერთადერთი თხოვნა იქნება მოსახლეობის მიმართ, რომ შეიცნონ რა რაღაცნაირად, არ ვიცი ეს მეტი ინფორმირებულობა უნდა გააკეთოს, ადამიანების მენტალიტეტის და განათლების დონის ამაღლება უნდა მოიტანოს თუ არ ვიცი რა მიზეზმა, რომ შემცირდეს ამბულატორიული ტიპის გამოძახებების რაოდენობა, რომ ჩვენ სასწრაფო დახმარების ექიმები არ აღმოჩნდეთ შესაბამის მდგომარეობაში დაზარალებული ავადმყოფის პატრონებთან. ამის შემდგომ იწყება ხოლმე ჩხუბი, დავიდარავა აყალმაყალი ერთი ამბავი და ძალიან დიდი ძალისხმევა გჭირდება, როგორც საჯარო მომსახურე, იმაში საჯარო სამსახურში ყოფი თანამშრომლები, იმის გამო რომ ჩვენ ვალდებულება გვაკისრიათ მენის, გარკვეულად დიდი ძალისხმევის ფასად შევდივართ მათთან ისეთ ურთიერთობაში, რომ როგორღაც დავაშოშმინოთ ეს მდგომარეობა და გავანეიტრალოთ იქიდან წამოსული აგრესიული შემთხვევები. ამიტომ ისევ და ისევ მოსახლეობიდან წამოსული ძალიან ისეთი გამოძახებების ბრალია, რომელიც არანაირად არ ჯდება ჩვენი სამსახურის პირობებში. და თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს ხშირად ამბულატორიულ კი ძალიან ხშირი არის ამბულატორიულთან მოდი ასე ვთქვა პირობითად, აი მეტყობა რომ დღეს წნევა უკვე რამის ქრონიკული დაავადებად გადაიქცა, იმიტომ რომ ყოველ მეორეს თითქოს ეს დაავადება აწუხებს და მაგრამ ჩვენ გამოსავალს რაში ვეძებთ ამაში? ეხლა თქვენ კი აღნიშნეთ, რომ თქვენ ამ შემთხვევაში ზედმეტ დაკვირთვას აკეთებთ იმასთან დაკავშირებით, რომ მართლაც მძიმე ავადმყოფს ვაგრეთ, მიდიხართ იქ, მაგრამ მან რა ქნას, რომელსაც აქვს მაღალი წნევა, რომელიც ასე ანალოგიურად შიშის ქვეშ არის, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია მას განვითარდეს ინსულტი ან სხვა დაავადება და ეხლა ის ხო ვერ დაელოდება, რომ აა ჩემი ცოტა წნევა თითქოს არაფერია და ის ვიღაცა, ვისაც ინფარქტი აქვს, ის უფრო მძიმეა. ესე იგი, მაშინ დგება საკითხი ოჯახის ექიმზე. ოჯახის ექიმი ღამის 6 საათზე სოფელში ვერ შემოვლის ან არ შემოივლის ალბათ. იმათ თავიანთი განრიგი აქვს, თავიანთი წესი აქვს და აი გამოსავალს რაში ვეძებთ? აი თქვენ რა რჩევას მისცემთ ასეთ ავადმყოფს და ტელევი ეთერის საშუალებით, რომ ის როგორ მოიქცეს? თუ შეიძლება მეზობელმა გაუზომოს წნევა და უთხრას, რომ კი გააქვს 200 წნევა, მაგრამ ამ შემთხვევაში მედიკამენტებთან არის უკვე საქმე, რომ რა მიიღოს, როგორ მიიღოს, ვიღაცის რჩევით ხო არ მიიღებს და უფრო სავალალო შედეგები აქვს. გასაგებია ბატონო გურა. ექიმის რჩევა მაინც სხვა არის. გასაგებია. რა თქმა უნდა, ეს გამოძახებების რიცხვი ეხება დღის პირველ პერიოდში შემოსულ გამოძახებებს, თორემ ღამის განმავლობაში რა თქმა უნდა სასწრაფო სამედიცინო დახმარება არის ვალდებული, რომ გავიდეს ნებისმიერი ტიპის გამოძახებაზე. ერთადერთი რჩევა იქნება, რომ მოსახლეობამ საყოველთაო ჯანდაცვის პირობებში
სრულია დახჭორველი არის ყველა იმ მიზნობრივი გამოკვლევებით და მიმართულების მიმცემი პასუხისმგებელი ოჯახის ექიმის კონსულტაციით, რომელიც ზუსტად განუსაზღვრავს მას საჭიროებას და აუცილებლობას, რა ტიპის გამოკვლევები უნდა გაიკეთოს, როგორ მკურნალობაზე, როგორი ტიპის მკურნალობაზე უნდა გადავიდეს და შესაბამისად ფიქრობ, რომ დღის განმავლობაში, ხო, თუ მოსახლეობა დაიტვირთება ოჯახის ექიმის კონსულტაციით და არ გამოიძახებს ამბულატორიულ შემთხვევებზე სასწრაფო დახმარებას, რაღაც მაინც განტვირთა ექნება გამოძახებების რაოდენობას იმ კუთხით, რომ არ შემოვიდეს ამბულატორიული ტიპის გამოძახება. Торе მე არ ვუარყოფ, არ ვამბობ იმას, რომ დღის მეორე ნახევრიდან, რა თქმა უნდა, სასწრაფო სამედიცინო დახმარება არის ვალდებული, რომ გავიდეს ნებისმიერი ტიპის შემთხვევაში და ღამის განმავლობაში შემოსული გამოძახებების რაოდენობისა და შინაარსის მიხედვით თუ გადავავლებთ თვალს, ნამდვილად აუცილებელ და საჭირო გამოძახებებზე გავდივართ. დღის პირველი პერიოდი უფრო არის დატვირთული ამბულატორიული ტიპის გამოძახებებით. Კავტურა, მე თქვენ წერან პასუხში ერთი მომენტი მომეწონა, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, რომ ავატყოფთ, როდესაც მიდის სასწრაფო სამედიცინო დახმარება, იქ შესაძლებელია იყოს აგრესიული ფონი. Და ამიტომ ექიმს აქვს თმენის ვალდებულება და ვალდებულია, რომ ის მოახდინოს თავის პირად მეში გარდასახვა და იქ სულ სხვა პიროვნებად მოევლინოს, ვინაიდან აგრესიას კიდევ აგრესია არ დაემატოს. მაგრამ არის ხოლმე ზოგჯერ ექიმთა კატეგორია, ნუ ეხლა კონკრეტულად ჩვენ ფაქტები არ გვაქვს, მაგრამ ჩვენს მუნიციპალიტეტში არ არის მხოლოდ ლაპარაკი, ჩვენს ლაპარაკობთ საერთოდ სამედიცინო სამსახურზე დახმარებაზე, რომ ექიმის ხშირად აგრესიით პასუხობს მათ აგრესიას და აი ამას მოძნებს უკვე კონფლიქტი, რომელიც შემდგომ უფრო ცუდად მთავრდება. აი გამოსავალს რაში ვხედავთ ეხლა? ის პატრონის პატრონი, ავადმყოფის პატრონი ყოველთვის აგრესიული იქნება. მოდი ასე ვთქვათ, კი, თავი უნდა შეიკავოს, მაგრამ უკვდება ოჯახში ოჯახის წევრი და საათზე იყურება, ნერვიულობს, უნდა რომ უშველოს რაღაცით ვერა და შეიძლება ცოტა მეტად უხეშად მოგმართოთ. და აი ამ შემთხვევაში ექიმმა რა უნდა გააკეთოს, როგორ მოიქცეს? ამანაც აგრესიით უპასუხოს? არა, მესმის თქვენი. ან რაზე გამოგვიძახეთ ეს შინაარსი? ნამდვილად ასეთ შემთხვევებს ძალზე ხშირად აქვს ხოლმე ადგილი, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი სამსახური ძალიან რთული სპეციფიკის არის და თუ ჩვენ გვინდა ამ სამსახურში მუშაობა, არ შეიძლება ჩვენი მხრიდან აგრესიით იქნეს ეს ნაპასუხები. იმიტომ რომ ჩვენ როგორც საჯარო სამსახურის თანამშრომლებს და ისედაც ჩვენი ექიმის ვალდებულებებიდან და მოვალეობებიდან გამომდინარე, ხო, შესაძლებელია ჩვენც დატვირთული ნერვული სისტემით ვიყოთ, ხო, ჩვენც ადამიანები ვართ, გარკვეული პრობლემებისა და ყველაფრის წინაშე ვართ, ჩვენც იგივე მდგომარეობაში ვართ, მაგრამ თუნდაც ჩვენი მდგომარეობა იმ პერიოდში ჩვენ რა გსურს, რომ ვინმე დაიღუპოს, ვინმე მოკვდეს, ეს ჩვენთვის ხო ძალიან დიდი ტრაგედია ამავე მომენტში, ჩვენ ყოველთ დაუშვებელია ჩვენი მხრიდან ნებისმიერი აგრესიის და საპასუხო რეაქციების გამოხატვა. რა თქმა უნდა, უნდა შევძლოთ სულ ყველაფერი, რომ მდგომარეობა იქნეს განეიტრალებული. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლებელია ვერც ამ კუთხით ვერ იქნეს მიღწეული, ამ შემთხვევაში ჩვენ ვიძახებთ უკვე პატრულ საპატრულო პოლიციას, რომელიც ჩაერთვება აღნიშნულ მდგომარეობაში. ჩვენი მხრიდან წინააღმდეგობა ეს ალბათ, მე ვფიქრობ, რომ უფრო დიდი დანაშაულის ტოლფასი. ერთი კიდევ არის ასეთი საკითხი, ქავტო ლელა, რომ მე მსმენია თქვენი თანამშრომლების მხრიდან, ალბათ თქვენც ამას დაადასტურებთ ან უარყოფთ, რომ გამოძახების პერიოდში თქვენ გაქვთ ყველაზე რთული პრობლემა მისამართთან დაკავშირებით. ვინაიდან შემოდის შეტყობინება, რომ ამადამ ქუჩაზე, ამადამ ნომერში არის ვიღაცა ცუდად. ღამის 3 საათია. და ეს ქალაქის მუნიციპალიტეტს ეხება თუ ვის ეხება? არ არის დანომრილი ქუჩები. არის ის მე-13 ნომერი, რომელია 57-ე ნომერია და გიხდებათ აღმა-დაღმა სიარული. ეს დროს გაკარგვინებთ ალბათ გარკვეულ წილად. არის ეს ერთგვარი შემაფერხებელი ფაქტორი იმისა, რომ თქვენ ასევე გიჭირთ ავატყოფთ ან მისვლა? ჩვენ გაგვაჩნია ქალაქის მერიიდან აღებული შესაბამისი რუქები,
ამ რუკაზე ყველა მონაცემი გვიდევს და იმ შემთხვევაში, როდესაც მაგრამ ისეთი გამოცდილი მცხოვრები ყავს უკვე, რომ აბსოლუტურად ქალაქში ქუჩების მხრივ პრობლემა არავის არ ექნება, რომ რა ქუჩა სად მდებარეობს და როგორ. ამ შემთხვევაში კიდე გამოყენებაში გვაქვს ეს პატარა მინი რუკები, რომელიც თვითონ მანქანაშივე გვიდევს და მცხოვრები ამ რუკების საშუალებით ძალიან ადვილად აღნებენ მისამართს. Თუ დაუშვათ ეს მომენტიც დადგა რაღაც იშვიათ შემთხვევაში, რომ შესაბამისად ვერ იქნა მოძებნილი, ასევე 112-ის და ჩვენი საოპერატოროს ოპერატორები გვაკავშირებენ უშუალოდ გამომძახებელთან, შესაბამისად ხვდებიან და პირადად მე აღნიშნული მდგომარეობა, რომ აი მაგის გამო ხომ სამართზე ვერ მიუსვლელობა მოხდეს, იმიტომ რომ ვერ ვიპოვეთ, არ მქონია და თვლი, რომ ალბათ სხვა ბრიგადებიც მსგავს სიტუაციაში არიან, არ გვაქვს მაკუთხით ხარვეზები ნამდვილად. ეს რაც შეეხება, ჩვენ ვლაპარაკობთ გურჯაანის სინამდვილეს, ქალაქ გურჯაანზე, მაგრამ წეღანა უნიშნავთ, რომ თქვენ ასევე გიხდებათ გასვლა ლაგოდეხში, ყვარელში, სხვა რაიონებში და იქაც არ ქონია თანამედროვე. არა, არ ქონია. იქაც ადვილად პოულობთ. არა, ადვილად პოულობთ. კი, იმიტომ რომ შესაბამისად ჩართულია უკვე საოპერატორო ამ ზებნის მომენტში ონლაინ რეჟიმში უყურებენ ისინი, ხო, მანქანასად მოძრაობს, როგორ მოძრაობს და ყოვნება ხდება თუ არა, რა მიზეზით ხდება, მისამართზე მიუსვლელობა გამოწეული არის იმის გამო, რომ ვერ პოულობთ და მისამართებას თუ რის გამო და შესაბამისად ის სამსახურის ჩართულია ხოლმე უკვე მოძებნისა და პოვნის მომენტში რა და აღნიშნული მის გამო ხო აი არასოდეს დაგვიანებას ადგილი არ ქონია მოუძებნების გამო ხო არ ქონია მაკუთხით არ არის ეს შენიშნები და ეს დაგვიანება მხოლოდ აი გასულ გამოძახებებზე რომ ვართ ხო და აი იქიდან ერთი მისამართიდან მეორეზე რომ უნდა იქნეს გადაადგილებული სასწრაფო დახმარება მხოლოდ აი ადგილზე დაყოვნების მომენტში გვაქვს ხომ თორე სხვა შემთხვევაში სასწრაფო სამედიცინო დახმარება ნამდვილად არ აგვიანებს და იბადება კიდევ კითხვა ნუ ეს ხადია ეს ყველა საინტერესებს და ჩვენს გვაინტერესებს რომ აი ამ ხნის მანძილზე აი თითქმის გავიდა 8 თვე. როგორია სტატისტიკური მონაცემები? გამოძახების რაოდენობა, თქვენ აღნიშნეთ საერთო რაოდენობა გამოძახების, მაგრამ თვეების მიხედვით უფრო იზრდება, უფრო კლებულობს თუ როგორია მონაცემები? გასაგებია გარკვეულად გამოძახების რაოდენობა სეზონსაც უკავშირდება ხოლმე. ზამთრის პერიოდში, როდესაც ვირუსული ინფექციები განსაკუთრებულად მომატებულია, ცხელებები უცნობი ეტიოლოგიის დამძიმებულია, მაინც შედარებით დატვირთულია. ტრავმები ალბათ. ტრავმებიც კი გარკვეულ სეზონურ დატვირთვას უკავშირდება ხო, მაგრამ ტრავმების რაოდენობის მიხედვით თუ გავთვლით, განსაკუთრებულად მომატებულია მაინც ტრავმები. ამიტომ ეს გამოძახებების რიცხვი სეზონურობასთან დაკავშირებით არის პერიოდი, რომ უფრო მეტად არის ხოლმე გაზრდილი რაოდენობა ვირუსებთან დაკავშირებით. სხვა პერიოდში, ხა ზაფხულის პერიოდში, რაც შეეხება სტაბილურად მიდის, განსაკუთრებული ისეთი მდგომარეობები, რომ მომატებული იქნეს, ხო, ინფექციებთან დაკავშირებული, სეზონურობასთან დაკავშირებული არ ქონია. სტაბილურად მიმდინარე იყო ამ მთელი ზაფხულის განმავლობაში. აი რა რაოდენობაც გითხარით, ხო, წინა კითხვების შემთხვევაში. აი ამ რაოდენობას ვასრულებთ. გურჯაანში 3 ბრიგადა მოქმედებს, კაჭრეთის ზონაში 1 ბრიგადა და მთლიანი რაოდენობა 45-დან 50-მდე არის ხოლმე და თითქმის სტაბილურია ეს რაოდენობები გამოძახების რაოდენობა. ის თქვენაც აღნიშნეთ ის ვირუსებთან დაკავშირებით, ეს ალბათ ის შემთხვევა, როდესაც უკვე მაღალი ტემპერატურაა და საშუალებას წარმოადგენს, რომ შესაძლებელია იქ სხვა პროცესები, მძიმე პროცესები განვითარდეს, მაგრამ ეს ჩვეულებრივი გრიპოზური მოვლენა ყოველთვის არ შეიძლება, რომ ადამიანმა იცის, რომ მას აქვს სეზონური გრიპი, რომელიც რამოდენიმე დღეში უნდა თუ კი ის ორგანიზმი ძლიერი ან მედიკამენტებით იქნება დახმარება, ის გაივლის თავისით, მაგრამ შესაბამისად ალბათ ეს მაინც არ არის ესეთი წინაპლანზე წამოსაწევი, რომ თქვენ მხოლოდ ვირუსების რაოდენობა იზრდება გამოძახების ფონით. უფრო ალბათ წნევები, უფრო ალბათ გულის დარხვა დაავადებები და წეღარაც აღნიშნეთ ეს ტრავმული მოვლენები, ვინაიდან იქ სეზონურია და შესაძლებელია ნებისმიერ დროს ადამიანს მოუხდეს ანალოგიური დაავადება ან დაზიანება სხეულისა. როგორია გადაადგილების ფორმები? ადრე იყო ასეთი საუბარი, რომ
შემხვედრი ტრანსპორტი ვალდებულია ყოველთვის უთმობდეს გზას იმ სამედიცინო იმ სპეციალურ მანქანას, რომელიც მიემართება იმ შემთხვევისათვის, რომელიც ისე აუცილებელია ჩვენთვის ყველასთვის. Არის მძღოლებში ის თვითშეგნება, რომ თქვენ თავისუფლად გადაადგილდებოდეთ. Თუ ყოველთვის გიხდებათ პრობლემა, იქ ვიღაცა გზას ართმობს, გზა ჩაკეტილია და ეს ყველაფერი. გასაღებია. რაც შეეხება გზაზე სასწრაფო დახმარების მანქანის გატარების მომენტებს, ხო, ნამდვილად ვერ ვიტყვი, რომ ხალხში ეს შეგნება ამაღლებულია. ძალიან ხშირ შემთხვევაში გვიწევს ხოლმე, ესე იგი, სრული, ესე იგი, რა თქმა უნდა, ციმციმა ჩართულია, მიდის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სპეციდანიშნულების მანქანა და ეს უკვე საკმარისი უნდა იყოს, ხო, შესაბამისი ისეთი კულტურული ქვეყნების შემთხვევაში, რომ გზა იქნეს უკვე დათმობილი. მაგრამ სირენების ჩართვა, შესაბამისი სიგნალიზაციის მიცემა გვიწევს ძირითადად. იცი, ღამის საათებში ვერ იდებით ხოლმე, რომ მაინც მოსახლეობა არ შეწუხდეს, მაგრამ მაინც გვიწევს ამ მომენტების ძალზე ხშირად გამოყენება, რომ ავტომანქანებისგან იქნეს ჩვენ მიერ გზა დათმობილი. მაგრამ აი აღნიშნა, ვიცით, რომ იმ რაღაც აქციების შემდგომ, რომელიც გზას ვუთმობ მე სასწრაფოს და ტელევიზიაში გასული სიუჟეტები. კი, სიუჟეტების შემდგომ, აი რუსთავი ორზე ექიმების გადაცემა რომედის, აი იმათ მიერ გაკეთებული, აი ამ სიუჟეტების შემდგომ რაღაცნაირად ნაწილობრივ ვიგრძენით, რომ შესაბამისად ხალხში უფრო ამაღლა ეს თვითშეგნება. და შედარებით მოიმატა აი მძღოლების რაოდენობა, ამას ჩვენი მძღოლებიც აღნიშნავენ. კულტურა გაიზარდა, იცით, ნამდვილად აქვს აი ამ გადაცემებს თავისი დადებითი ისეთი დიდი მხარეები, რომ ინფორმირებულობა იზრდება და შესაბამისად ვფიქრობ, რომ მძღოლებშიც გაცილებით უფრო მეტი სურვილი ჩნდება, რომ დაგითმოს სასწრაფოს. ხალხონა, ჩვენი საერთო დროიწურება და ჩვენ ვისაუბრეთ თქვენ სპეციფიურ სამსახურზე და თქვენ ბევრი გიცნობთ, ბევრი ალბათ გაგიცნობთ, ღმერთმა აი სწრაფად არ მოახდინოს თქვენი გაცნობა, მაგრამ საჭიროება ყოველთვის არის, რომ ექიმი ყველა ოჯახს ჭირდება. რა შეიძლება კიდევ უთხრათ ამასთან დაკავშირებით მოსახლეობას, როგორ მოეკიდოს თქვენ სამსახურს, რა გაითვალისწინოს თქვენთან მიმართებაში და ეს ყველაფერი, თუ გაქვთ რაიმე სათქმელი ჩვენს მოსახლეობას მინდა შევახსენო და თხოვნით მიმართო, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც არის მსუბუქი ტიპის შემთხვევები, თუნდაც ისეთი ჰიპერტენზიები, რომელიც საშიშროების გამომწვევი არ არის, მცირედ 140-100-ზე, 150-100-ზე იმის ქვემოთ მიმდინარე არტერიული წნევები, რომელიც საშიშროებას არ ქმნის, ჰიპერტენული კრიზის განვითარების საშიშროება და პირიქით უფრო ინსულტების განვითარების საშიშროება ნაკლებია. ასევე მწვავე რესპირატორული ინფექციებთან დაკავშირებული შემთხვევები, მარტივი ტიპის ცხელებები, ჰექტიურ ტიპზე არ არის ლაპარაკი, როდესაც ადამიანის მდგომარეობა შესაძლებელია ისე დამძიმდეს, რომ არ შეიძლება მისი ტრანსპორტირების და ჰოსპიტალიზაციის გარეშე დარჩენა. და კიდევ სხვა მრავალი ისეთი მარტივი შემთხვევები, კბილის ტკივილი, თავის ტკივილი, გარკვეულად შესაძლებელია ეს გამოძახებების რიცხვი იქნეს ჩვენიდან აცილებული. თუნდაც საკონსულტაციო ოჯახის ექიმთან სატელეფონო საუბრით იქნეს ჯერ ჩატარებული, თუ დაუშვათ ოჯახის ექიმი ვერ მიდის, ხო, ამ ტიპის გამოძახებაზე. ჩაუტარებს იმ სატელეფონო კონსულტაციას, ის ჩივილებიდან, კითხვარებიდან გამომდინარე განსაზღვრავს, აუცილებელი არის თუ არა იმ დროს სასწრაფო დახმარების გამოძახება და შესაბამისად დააკვალიანებს თავის ბენეფიციარს, რომ რა გააკეთოს და როგორ მოიქცეს. ამიტომ მიმართავ მოსახლეობას, რომ გამოიყენოს ოჯახის ექიმის, სოფლის ექიმის კომპეტენცია და მარტივი გამოძახებების შემთხვევაში დაგვინდოს არ გამოგვიძახოს. გადაარჩინოს ხვისი სიცოცხლე. გადაარჩინოს ხვისი სიცოცხლე, რომ ჩვენ დროულად ვიქნეთ იმ კრიტიკულ შემთხვევაში მისული ავადმყოფთა. დიდი მადლობა. პატრიოტულ ტელემაყურებლებო, მინდა შეგახსენოთ ისევ, რომ გადაცემა ჯანმრთელობის მხარდამჭერია ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრი კახეთი იონი, სადაც წარმატებით მიმდინარეობს სკრინინგით გათვალისწინებული გამოკვლევები. ეს გამოკვლევებია მანდილოსნის სარძევე ჯირკვლების, სადაც უნდა მივზადდნენ 40-დან 70 წლის ასაკის მქონე ქალბატონები, საშვილოსნოს ყელის გამოკვლევა 25-დან 60 წლის ასაკის მქონე მანდილოსნები, სვილი ნაწლავის გამოკვლევა
ორმოცდაათიდან სამოცდაათი წლის ასაკის მქონე მოქალაქეები და პროსტატის გამოკვლევა ორმოცდაათიდან სამოცდაათი წლის ასაკის მქონე მამაკაცები. თბილისის გარდა საქართველოს ყველა რეგიონიდან ცხადია ეს ყველაფერი უფასო. ხემძარი ქალბატონი ნარგიზი ზიბზიბაძე. აქვე გახსნიდა ფუნქციონირებს დიალიზის და ქიმიოთერაპიის კაბინეტი. შესაბამისად კუთხე დაავადებულებს შეუძლიათ მიბრძანდნენ და ჩაიტარონ მკურნალობა. მეკი წარმოგიდგენ ჩვენ დღევანდელი გადაცემის სტუმარს, გურჯაანის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახურის ექიმი ქავტონი ლელა შალვაშვილი. ქავტონ ლელა, მადლობა აქ მობრძანებისათვის, საინტერესო საუბრისათვის, იმ საუბრისათვის, რომელიც ასე სჭირდება ჩვენს ტელემაყურებლებს, ჩვენს პაციენტებს, რომ ეს სამსახური თითქოს ჩრდილში დგა, მაგრამ ამავე დროს ნებისმიერ შემთხვევაში წინაპლანზეა წამოწეული. ნებისმიერი გაჭირვებული ოჯახი იმ წუთში რეკავს 112-ზე, რომ ჩქარა მოგხედეს, სასწრაფო სად არის და შესაბამისად ყოველთვის თქვენ მზადყოფნაში უნდა იყოთ იმისათვის, რომ აღმოუჩინოთ ის დახმარება, რომელიც მათ ყოველ წუთში ასე სჭირდებათ. მინდა პირველ რიგში თქვენი სახით ჩვენს ტელემაყურებელს უსურო, რომ ნაკლებად გამოეყენებინოთ ისეთი ჯანმრთელები ყოფილიყვნენ თქვენი სამსახური და დავემშვიდობოთ კეთილი სურვილებით. კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა, კარგად ბრძანდებოდეთ.